ბუნებრივი რესურსებისა და გარემოს დაცვის მინისტრი არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს შეხვდა მინის მოუწყების მიერ მომზადებული კანონპროექტები წარადგინა. ნიადაგის კონსერვაცია, წყალი და საზოგადოებრივი ჯანმრთელობა ეს საკითხებია, რომელთა მიმართებაში ცვლილებები იგეგმება. გარემოს დაცვის სფეროში მომუშავე და დაინტერესებულ პირებს კანონპროექტში შენიშვნების შეტანაც შეუძლიათ. ზიბის კონტროლი იქნება ძალიან ისეთი დეტალური. გეტყვით იმასაც, რომ სამწუხარო ადამიანური რესურსებით ძალიან შეზღუდულია, ისეთ ახლა რომ სატყეო სექტორი ამ ეტაპზეც ჯერ კიდევ არის ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს ქვეშ. ეს რეორგანიზაცია იგეგმება კანონების შესაბამისი კანონების ძალაში შესვლის შემდეგ, მაგრამ იმის თქმა მინდა, რომ როცა არ გაქვს ინსპექციის მსგავსი ერთეული, როცა თვითონ სატყეოშიც ადამიანური რესურსების თვალსაზრისით და ეგვე ტექნიკური თვალსაზრისით შეზღუდულია შესაძლებლობა.